მიმდინარე პროცესებში ბელორუსის ჩართულობას ქვეყნის მოსახლეობის ნაწილი აპროტესტებს, აქციები იმართება მინსკში და სხვა რამდენიმე დიდ ქალაქში, მაგრამ ისევე როგორც რუსეთში, აქაც მშვიდობიანი მომიტინგეები არიან აგრესიის მსხვერპლები, მათ უმიზეზოდ აკავებენ. არა ომს, არა სისხლის ზღვას, ამ ლოზუნგებს ლუკაშენკოს რეჟიმი ძალადობას და სპეცრაზმს უპირისპირებს. რამდენი ადამიანია დაკავებული ამ დროისთვის და უნდა ველოდოთ თუ არა პროტესტის მასშტაბების ზრდას, გუგადვალიშვილი გვეტყვის ამის შესახებ. Guram, sakmau, saindersot vitardeba Belarusi. Situația bolo monatsamebit gushndeli protesti. Shemdeg, rogorc Belarusis shinegan sakmete saministro, uitskeba 800 adamiani samakhalko pirialis dakavebuli am droistvis Belarusi. Mtavari protesti daitsqo gushi, rodesas tardeboda referendumi da sarchuno ubnebtan daitsqes mokhalakheibma skandireba frazis ara oms. Am shemdeg sheleba itkva, rom sheleba itkvats, rom aktsiis saxe miigo da mokhalakheibi svasva sarchuno ubnebi Devan daitskes gaertianeba da msvelobebi kuchebshi Minskis tsentralor kuchebshi soret andros uke gamochten samartal damtsavebi da spetsrazmis tsarumadgnelebi romlebits akavebnen mokhalakheebs da aradzlebden sashvelebas rom mat daefiksirebinat sakutari azri bevri masala ar vtseldeba vinaidan she sakmaot srafat da male sheezlo samartal damtsvelebma am talgos chakhsheba tumsa opozitsia ar apirets gachrebs da iseni akhal aksi Ratom simbolurile sistemului s-au dat cușin de aici. Vine de nou mii ucrainești cu care mă pot trăi. Vom din nou pe rusele cu ceași s-au dat cușin cam obiden mașel să starte vota. Referendumi, referendumi sunt tavari să cât cei care constituție șețuar omus meșobitet. Lukashenko mi-e tema meure vatis șemde kide vatis eli ucreba rom martos. Pe rusi da se ve mas ahare mucreba am ahare constituție smite duit sa și șroeba muhtes. Sapatim roșii im cadeni დანაშაულების შედეგად, რასაც ის მაგალითად ჩაიდენს მომავალი 10 წლის განმავლობაში, თუ რა თქმა უნდა ამ კონსტიტუციას მიიღებენ, სიმბოლურია სწორედ ამ დღეს, რომ ამ დროს დაიწყო პროტესტი ქუჩებში, როგორც ბოლო ინფორმაციით, რაც ფლობთ ახლა ჩვენ, 72.8% ამ მრჩევლების მივიდნენ საარჩევნო უბნებთან და დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია, თუმცა ასევე ვრცელდებოდა გუშინ მთელი დღის განმავლობაში ფოტოები საარჩევნო უბნებიდან, სადაც ბიულეტენებზე იყო გადახაზული ორივე პასუხი და ეწერა წარწერა არა ომ ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო. Მასალა, რომელიც ვრცელდებოდა, ის დაკავების კადრები, რომელიც ხორციელდებოდა გუშინ მთელი დღის განმავლობაში ბელორუსში. Lukashenkos მთავარი მეტოქე 2021 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში Svetlana Tsikhanovskaya დღეს კიდევ ერთხელ გამოვიდა საკუთარი ინიციატივით, რომ ბელორუსის მინსკის დროით ზუსტად 2 საათზე დაიწყოს ახალი საპროტესტო აქცია, ასევე მოთხოვნით არა ომს და დაანახონ უკრაინელებს, ვინაიდან როგორც ის ამბობს, უკრაინელები ვერ გაიგებენ ბელორუსელების სიჩუმეს, ამიტომაც აუცილებელია ის, რომ ახლა მსოფლიომაც ნახოს, როგორც უკრაინელ მოძმე ერმა, რომ ბელორუსი დგას მათთან ერთად და ისინი გმობენ რუსულ აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ. ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად 2021 წლის პროტესტი მინსკში და სხვა დიდ ქალაქებში ბელორუსში. ჩვენ ნახეთ 100,000-ობით ადამიანი გამოსული ქუჩაში. საინტერესოა ახლა როგორ განვითარდება მოვლენები და დადგება თუ არა ბელორუსელი ხალხი მის მოძმე უკრაინელ ერთთან ერთად.